10 ოქტომბერს ერთი კვირის განმავლობაში თელავი მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს უმასპინძლებს ფესტივალის დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი ქართველი პიანისტი ელისო ვირსალაძეა. მუსიკალური ფესტივალი წელს მეოცე საუკუნის უდიდესი პიანისტის სვიატოსლავ რიხტერის დაბადებიდან 100 წლისთავს ეძღვნება. ჩატარდება 7 კონცერტი, გამართება საოპერო და საფორტეპიანო მუსიკის საღამოები. ელისო ვირსალაძე და მოწვეული მუსიკოსები თელავში ახალგაზრდა მუსიკოსებისა და პედაგოგებისთვის მასტერ კლასებსაც ჩაატარებენ. Ძალიან წარმოუდგენლობითი არის მონაწილეების მხრივ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის მასტერკლასები და ვორკშოპები ჩატარდება და ასევე წლემადელი ფესტივალი, მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უდიდეს პიანისტის 100 წლის იუბილეს ეძღვნება, სვიატოსლავ რიხტერის იუბილეს. იქნება როგორც სიმფონიური მუსიკა, ისე კამერული, ვოკალური, ასევე ძალიან დიდი ხანია უკვე ქალბატონ ელისო ვირსალაძეს არ ქონია სოლო კონცერტი საქართველოში და ჩვენ საყვარელ მსმენელს ვთავაზობთ მის კონცერტს, რომელიც ჩატარდება 11 ოქტომბერს.